Шведети Еврокомиссии сараформалур министериалс маспинзлобс адс Еврокомиссия сакартвелос Украинисе да Молдовис мер реформебис кутхит михцеул прогрестен дакавшебит зэпир ангариш зарадгенс министериалс дгэвандел пресконференциазе шиаджамабен ромелис тбилисис дроит 17 саатзе чанишнули цнобилия ром сакартвелос мер Еврокомиссии кандидатис статусис мосапоблат 12 рекомендациис шесрулебастан дакавшебул официалур ангариш Еврокомиссия октомберши дадебс декемберши ки Еврокомиссии цэври квэкнеби сакартвелосвис кандидатис статусис минчебис шесахеб Чон мушаут ძალიან მჭიდროდ საქართველოსთან. Ცოტა ხნის წინ შევხვდით საქართველოს ელჩს ირლანდიაში. Განვიხილეთ აქტიური საკითხები და ის რეფორმები, რომელსაც გადის ქვეყანა. Ამიტომ ჩვენ ნამდვილად მხარს ვუჭერთ მათ ამ რეფორმებში. Მნიშვნელოვანია უზრუნველყოთ, რომ ქვეყნები, რომლებიც ჩემოდიან ევროპაში, აკმაყოფილებდნენ კრიტერიუმებს და აღწევდნენ გარკვეულ ნიშნულს, რადგან ეს აადვილებს ევროკავშირში შემდგომ გაწევრიანებას. Ამიტომ ძალიან აქტიურად მუშაობთ საქართველოსთან ერთად და მხარს ვუჭერთ მათ გრძელვადიან პროცესში. Ჩვენ მათ დავეხმარებით, რადგან როგორც უკვე აღნიშნე, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, როგორც ირლანდიელი ხალხისთვის, ირლანდიის მოქალაქეებისთვის. Ჩვენ გვესმის, რა ტრანსფორმაციული ეფექტი შეიძლება ჰქონდეს ევროკავშირის წევრობას. Ჩვენ ვნახეთ ეს ჩვენს ქვეყანაში ბოლო 50 წლის განმავლობაში. Ველოდებით თითოეული ქვეყნის პროგრესზე შეფასებას ევროკომისიისგან. Რაც მნიშვნელოვანია არის ის, რომ საქართველოს პირველად აქვს ღია ევროპული პერსპექტივა და მან უნდა ისარგებლოს ამ შესაძლებლობით. Ჩვენ საქართველოს მткиცე მხარდამჭერები ვიქნებით, მაგრამ საშინაო დავალება თავად უნდა შეასრულონ. Წლის ბოლოს შევაფასებთ, როგორ შესრულდება პროცესი და რეკომენდაციები. Ღია კარის პოლიტიკა არსებობს, ძალაშია. Რაც უფრო სწრაფად შეასრულებენ კანდიდატი ქვეყნები კრიტერიუმებს და გარდაქმნიან თავს, უკეთესია, რადგან ეს არის პროცესი, რათა შეესაბამებოდნენ ევროკავშირის პოლიტიკას, უსაფრთხოების პოლიტიკას მომავალი წევრობისთვის. Მე შევხვდი ბევრ ერთგულ ქართველს, რომლებმაც თქვეს, რომ ძალიან უნდათ გახდნენ ევროკავშირის წევრი. Სამწუხაროდ, რაც აქამდე მოვისმინეთ კომისიიდან, ხელისუფლება ამ მომენტში არ ამართლებს ამ მოლოდინს. Რეფორმები ნამდვილად არ არის იქ, სადაც უნდა იყოს და ძალიან მკაფიოა, რომ საქართველოს მოქალაქეები ხელისუფლებისგან ამ რეფორმების შესრულებას ითხოვენ არა მხოლოდ ევროკავშირში გაწევრიანებისთვის, არამედ იმისთვის, რომ საქართველო გახდეს უფრო თავისუფალი ქვეყანა და ქვეყანა, რომელიც უფრო მეტად ეფუძნება კანონის უზენაესობას. Რაც მოვისმინეთ კომისიისგან და გავიგებთ კიდევ უფრო მეტ დეტალს დღეს, არის ის, რომ როდესაც საქმე ეხება კანონის უზენაესობასა და სასამართლო რეფორმებს, ბევრი საკითხია. ასევე იყო დისკუსია იმაზე, თუ როგორ ეპყრობიან სამოქალაქო საზოგადოებას და მეტ დეტალს მოგვიანებით გავიგებთ. Ჩვენ გვინდა, რომ ქართველები ვიხილოთ ევროკავშირში. Ჩვენ ვაპირებთ განვიხილოთ შემდგომი გაფართოებისთვის ახალი სტრატეგიული პრიორიტეტები. Როგორ შეგვიძლია მოემზადოთ ახალი წევრების მისაღებად და რა უნდა გაკეთდეს იმის უზრუნველსაყოფად, რომ კანდიდატი ქვეყნები კარგად იყვნენ მომზადებულები. Oliver Warhey, ჩვენ წარმოგვიდგენს ზეპირ მოხსენებას სამი ქვეყნის, უკრაინის, მოლდოვისა და საქართველოს შესახებ. Ვფიქრობ, ძალიან კარგი დისკუსია გვექნება ევროკავშირის წევრ კოლეგებთან ამ საკითხზე. Ვფიქრობ, სამივე ქვეყანას და მათ შორის საქართველოს ძალიან მკაფიო ნაბიჯები აქვს, რომელიც დასაკმაყოფილებელია. დღეს იქნება ზეპირი მოხსენება. Ვფიქრობ, ყველა ამ ქვეყნისთვის იქნება პოზიტიური შეფასებები იმ პროგრესთან დაკავშირებით, რომელსაც უკვე მიაღწიეს. ასევე იქნება სფეროები, სადაც მეტი ძალისხმევის გაღებაა საჭირო. ჩვენ ამას პოლიტიკური წახალისების კუთხით ვუყურებთ. ეს კარგი ამბავია. ჩვენ ერთად მუშაობ და პერსპექტივა ძალიან ნათელია. ეს ევროკავშირია. ეს დამოკიდებულია გაწევრიანების მსურველი ქვეყნების ძალისხმევაზე და ასევე ჩვენზე. როგორ შეგვიძლია დავეხმაროთ მათ ექსპერტული თუ კარგი რჩევების თვალსაზრისით ფინანსური მხარდაჭერით.